მუშაობს და იმიტომ ეკითხები ხოლმე ხალხს. სოციალური და მაგ ფულა 100 ლარს ფულზე რომ ეხა როგორც იძახიან რომ იანვრიდან 20 ლარს. ჩვენ წაკლა იმისთან სიტუაცია არის უკვე და ჩვენთი რა მოხდა ამ დროს რომ აგერ ხრეი რა ხდება ჩვენ სოფელში. და ყველა ისეთია წაფილი. მანქანა არის კაცო მევიდე საგეთემ ტიკარზე ნაგე დაგდი. ხას იყო რომ გამონაწილებული დავარდინები რო ვიყავი. ახლა დიდი კაცო ემია ცხოვრობს ხეთ ხო იქნება ეხანა ისე. ფასადა ისა. დიდახალი დამოკიდებული არის. იანი ბატონო დაშავ. არის საშეშე მერქნის პრობლემა. ჯერ არის ქვითრის საქმე მოსაგვარებელი. მერე თუ მოხერხთ ამ ქვითრის ამოწერა ხდება ძალიან ხდება ისე უფრო ხშირად, რომ ძალიან შორს ხდება ამ უფლების მოცემა ჩვენზე. წვალებასთან არის დაკავშირებული სოფლის ადამიანებისთვის, რომ ცოტა რთულია. სოფელი კაცხი იყო და კაცხს ვეკუთვნოდით ჩვენ მაგალთიან რაიონად. ეხლა აღარ არის თიან რაიონი, გვპირდებიან იქნება, იქნება არ არის. რა შეღავათები და რა დადებითი რამეები არის, რომ ვითი გავდიდრით, რომ ჩვენ არ გვეკუთვნის მაგალთიან რაიონში რომ მოხვდეთ. ჩვენ გვყავს დღეს ხელისუფლება, რომელსაც მხოლოდ არჩევნებიდან არჩევნებამდე ახსენდება ხალხი და რომელიც დარწმუნებული ვარ, მომავალი წლის საპარლამენტო არჩევნების წინ გაიხსენებს ყველა პრობლემას, რომელიც არის ჭიათურაში. გაიხსენებს სტატუსსაც, გაიხსენებს წამლებსაც, გაიხსენებს მიტოვებულ გზებსაც, გაიხსენებს იმ შეშის პრობლემასაც, რომელიც ხალხსაც უხებს. ერთადერთი გამოსავალი გახლავთ ხელისუფლების შეცვლა და იმ გუნდის მოყვანა ხელისუფლებაში, რომელსაც ადამიანები გაახსენდება არაარჩევნების მოსაგებად, არაარჩევნებამდე ორი თვით ადრე, არამედ რეალურად იმუშავებს იმისთვის, რომ მოაგვაროს ხალხის პრობლემები.